მოგესალმებით, მე გახლა ვარ დიმიტრი არაბიძე, წარმოგიდგენთ მათემატიკის გაკვეთილს მე-12 კლასელებისათვის. ჩვენი დღევანდელი თემაა კვადრატული ფუნქცია. განვიხილავთ კვადრატულ ფუნქციის რამდენიმე თვისებას და შემოგთავაზებთ რამდენიმე ამოცანას. დავიწყოთ. Quadratuli funkcija ECDB, Y udris AX kvadrat plus BX plus C sahis funkcija, sadac A nulis gangan shoebuli, da beda ceki nebismieri parametrebi, nebismieri mudmivebi aris. Nu A sargani hilave nul simitom rom, A udris nulis shemtkhovashi, miigeba crpevi funkcija, romelzec cina gakvetilze visaupri. Modit განვიხილოთ კონკრეტული კვადრატული ფუნქცია y(x) უდრის x² - 6x + 8 და მისი მნიშვნელობები გარკვეული x-ებისათვის. Თუ დავაკვირდებით x-ი შერჩეულია ისე რომ თანაბრად იზრდებოდეს. Შესაბამისი ფუნქციის მნიშვნელობები კი მიიღება 8, 3, 0, -1, 0, 3 და მოდით დავაკვირდეთ ფუნქციის ნაზრს. Თითოეული ნაბიჯის შემთხვევაში არის -5, -3, -1, 1, 3. Წრფივი ფუნქციისგან განსხვავებით აქ ფუნქციის ნაზრდი აღარ გამოვიდა მუდმივი სიდიდე, მაგრამ თუ დავაკვირდებით კვადრატული ფუნქციის არგუმენტის მუდმივი სიდიდის ზრდისას, ფუნქციის მნიშვნელობების ნაზრდი იზრდება მუდმივი სიდიდით. Მოდით გადავიდეთ კვადრატული ფუნქციის გრაფიკზე, რომელსაც ეწოდება პარაბოლა. Parabola შესახედავად აი ესეთნაირად გამოიყურება და მის ამ მდებარეობას წვეთს A პირველი პარამეტრი და დისკრიმინანტი, რომელიც b კვადრატს - 4ac ფორმულით ითვლება. Თუ a დადებითი სიდიდეა, მაშინ პარაბოლა შტოები აუცილებლად ზევით აქვს, თუ a უარყოფით სიდიდეა, პარაბოლა შტოები ქვევით აქვს. Ხოლო დისკრიმინანტის მიხედვით, თუ იგი დადებითია, პარაბოლა გადაკვეთს x ღერს, თუ ნულია, ეხება x ღერს, ხოლო თუ დისკრიმინანტი უარყოფითია, მაშინ პარაბოლას არ აქვს საერთო წერტილები x ღერსთან. Ეს მცირედი ინფორმაციაც კი საკმარისია რამდენიმე ამოცანის ამოსახსნელად. Მაგალითად, ერთ-ერთ ეროვნულ გამოცდაზე შემოთავაზებული იყო აი ესეთი ამოცანა. AX კვადრატ პლუს BX პლუს C ნაკლებია უტოლობის ამონახსნი არის ყველა X-ი და სავარაუდო პასუხები იყო გარკვეული შემოთავაზებული. Რას უნდა აკმაყოფილებდნენ A, B და C პარამეტრები? Მოკლედ, თუ ყოველთვის უარყოფით მნიშვნელობას იღებს კვადრატული გამოსახულება, მაშინ მისი შესაბამისი ფუნქცია მთლიანად x ღერძის ქვევით უნდა იყოს და შესაბამისად შეესაბამება აქ მე-6-ზე ნახას ეს შემთხვევა, ანუ პასუხებში უნდა მოგვეძებნა ის, სადაც დისკრიმინანტი უარყოფითია და a კოეფიციენტიც უარყოფითია. D უდრის 0 შემთხვევაში მიიღება, რომ პარაბოლა ეხება x ღერძს, ხოლო დისკრიმინანტი მეტია 0 შემთხვევაში პარაბოლა კვეთს x ღერძს. Მოდით აი ესეთი ამოცანას განვიხილოთ. Ელემენტარული ამოცანა 47x კვადრატს - 93x + 35 უდრის 0-ს განტოლებას რამდენი ამონახსნი აქვს? მოგეხსენებათ, რომ თქვენ უნდა დათვალოთ ამის დისკრიმინანტი იმის მიხედვით, რომ მიხდეთ რამდენი ამონახსნი აქვს. მაგრამ მოდით შემოგთავაზებთ ასეთ გზას. განვიხილოთ ამ კვადრატული განტოლების შესაბამისი კვადრატული ფუნქცია და ანუ f(x) უდრის 47x კვადრატს - 93x + 35 და მოდი განვიხილოთ აქ ფუნქციის მნიშვნელობა x უდრის 1-ისათვის. 47 - 93 + 35 და მიიღება მოკლედ უარყოფითი სიდიდე. ეს ნიშნავს, რომ ფუნქცია x უდრის 1 არგუმენტისათვის იღებს უარყოფით მნიშვნელობას, რაც ნიშნავს იმას, რომ რადგან შტოები ზევით აქვს ამ პარაბოლას, იგი აუცილებლად გადაკვეთს x ღერს, ანუ დისკრიმინანტი დადებითი არის. დისკრიმინანტის დათვლის გარეშე დავითვალეთ, რომ იგი დადებითი არის. მოდი გადავიდეთ და ყურადღება მივაქციოთ პარაბოლის ერთ-ერთ მნიშვნელოვან მომენტს, მის წვეროს და მისი წვეროს კოორდინატებს. Წვეროს x კოორდინატი, რაც აქ x0-ით არის აღნიშნული, ან ითვლება ფორმულით -b შეფარდებული 200-თან, ხოლო მისი y კოორდინატი ითვლება მინუს დისკრიმინანტი შეფარდებული 400-თან. ამაზეც ბევრი ამოცანის მოფიქრება შეიძლება. უნდა გაითვალისწინოთ, რომ თუ პარაბოლა არის ზედა შტოებიანი, მაშინ იგი მინუს უსასლობიდან x0-ამდე კლებადი არის, ხოლო x0-დან პლუს უსასლობამდე ზრდადი.
ხოლო პირიქით თუ ქვედაშტოებიანი არის, მაშინ x0-ამდე ზრდადი არის, ხოლო x0-დან პლუს უსასრულობამდე კლებადი. Და აგრეთვე გასათვალისწინებელია ის, რომ პარაბოლა წვეროში აღწევს მინიმალურ ან მაქსიმალურ მნიშვნელობას იმის მიხედვით, არის იგი ზედაშტოებიანი თუ ქვედაშტოებიანი. მაგალითად, ზედაშტოებიანი პარაბოლას მნიშვნელობათა სიმრავლე არის y0-დან პლუს უსასრულობამდე, ხოლო ქვედაშტოებიანი პარაბოლას მნიშვნელობათა სიმრავლე მინუს უსასრულობიდან y0-ამდე. აი ეს ფაქტი ძალიან ბევრ ამოცანაში შემხვედრია, თითქმის ყოველ მეორე გაკვეთილზე ჭირდება გაკვეთილებზე ამის გამოყენება და შეხსენება, მათ შორის გეომეტრიაშიც. Garda amisa parabola წვეროს აქვს ეგ მნიშვნელოვანი მომენტი, რომ იგი პარაბოლა შეიძლება წვეროს საშუალებით ჩაიწეროს აესეთნაირად. f(x) უდრის აჯერ x - x0 კვადრატში პლუს y0. მოდით განვიხილოთ ამ საკითხებზე რამდენიმე ამოცანა. AB და C რიცხვებისათვის ცნობილია, რომ A+B+C გამრავლებული C-ზე არის უარყოფითი და A განსხვავდება ნულისაგან, ჩამოთვლითაგან, რომელიც შესრულდება აუცილებლად. ეს ისეთი ამოცანა არის, რომ ამ ხრი უნიკალური შემთხვევაა, რომ სავარაუდო პასუხებზე დაკვირვება თითქმის ბოლომდე ხსნის ამ ამოცანას. Მაგალითად, ეს ამოცანა რომ ყოფილიყო ცოტა სხვანაირად ფორმულირებული, რომ აი სავარაუდო პასუხების გარეშე როგორღაც საკმაოდ თულ ამოცანად ჩაითვლებოდა, მაგრამ სავარაუდო პასუხებში ფაქტობრივად წერია, რომ დისკრიმინატი დადებითია, ნულია ან უარყოფითია. ესე იგი, ეს გვიბიძგებს, რომ სავარაუდო პასუხები გვიბიძგებს, რომ განვიხილოთ კვადრატული ფუნქცია f(x) უდრის ax²+bx+c და უკვე ამ კვადრატული ფუნქციის დისკრიმინაც დავაკვირდეთ. მოდი დავაკვირდეთ ესეთ რამეს, რომ პირობაში მოცემულ პირობაში რომ a+b+c უარყოფითია, აქ პირველი თანამამრავლი არის ფუნქციის მნიშვნელობისა, როცა x უდრის 1, ანუ f(x) ფუნქციაში x-ი რო 1 ჩავსვათ, მიიღება a+b+c, x-ის მაგივრად რო 1 ჩავსვათ. ხოლო თუ ჩავსვამთ 0-ს, x-ის მაგივრად მიიღება ფუნქციის მნიშვნელობა c. ანუ პირობაში ფაქტობრივად წერია, რომ ჩვენი შექმნილი კვადრატული ფუნქციის მნიშვნელობების ნამრავლი 0-ში და 1-ში არის უარყოფითი. ეს კი იმას ნიშნავს, რომ ეს ფუნქცია ამ x-ებისათვის სხვადასხვა ნიშნეიან მნიშვნელობებს იღებს. ანუ f1-ში თუ დადებითია f0, მაშინ უარყოფითია, ან პირიქით. კვადრატულ ფუნქციას კი აქვს აი ესეთი თვისება, რომ და აგრეთვე ნებისმიერ უწყვეტ ფუნქციას, თუ რომელიმე 2x-ში უწყვეტი ფუნქცია იღებს დადებით და უარყოფით მნიშვნელობებს, ეს ნიშნავს, რომ იგი აუცილებლად გადაკვეთს x ღერძს უფრო მეტიც ამ 2x შორის, მინიმუმ ერთხელ. ესე იგი, რა მივიღეთ აქვს, რომ დავადგინეთ, რომ ეს პარაბოლა გადაკვეთს x-ღერძთან გადაკვეთის პირობა კი ზუსტად ისაა, რომ დისკრიმინატი დადებითია, ანუ სწორი პასუხი არის a სავარაუდო პასუხი. მიაქციეთ ყურადღება AB და C კოეფიციენტების შემდეგ კომბინაციებს, რომ ფუნქციაში -x-ი უდრის -1-ის ჩასმით მიიღება a-b+c, x-ი უდრის 2-ის ჩასმით მიიღება ფუნქციის მნიშვნელობა 4a+2b+c, ხოლო -2-ის ჩასმით მიიღება 4a-2b+c და შესაძლოა ეს კომბინაციებიც გამოგადგეთ სხვა ამოცანებში. მოდით გადავიდეთ შემდეგ ამოცანაზე. ეს ამოცანა შემოთავაზებულია ეროვნული გამოცდის ერთ-ერთი ბილეთიდან, რომელიც იყო სამქულიანი. სამქულიანი ამოცანა ყოველთვის მნიშვნელოვანი ამოცანაა, საკმაოდ სოლიდური ქულით ფასდება და მოდი უბრალოდ ნახოთ, რომ სინამდვილეში ეს არც ისე რთული ამოცანა იყო. f(x) უდრის ax²+bx+c კვადრატული ფუნქციის გრაფიკი ორდინატათა ღერძს 0-3 წერტილში კვეთს, ხოლო მისი წვერო მდებარეობს 2-0 წერტილში. იპოვეთ ფუნქციის მნიშვნელობა, როცა x-ი არის 5. შემოგთავაზებთ ერთი გზის დასაწყის x0-ისა და y0-ის ფორმულებით, რომ x0 თუ 2 არის, -b შეფარდებული 200-დან არის 0, ხოლო y0 არის 2, ხოლო თუ y0 არის 0, მაშინ -დისკრიმინანტი შეფარდებული 400-დან არის 0. ხოლო ის პირობა, რომ
ფუნქცია, ფუნქციის გრაფიკი გადის 0-ის ამ წერტილში, გვაძლევს რომ 0-ის 0-ის ჩასმით მიიღება ცეუდრი 3. Და შედეგად მარტივად გადაიწერება და მიიღება ორუცნობიანი სისტემა b უდრის მინუს 400 და b კვადრატი უდრის 12-ას. აქ თუ გაითვალისწინებთ, რომ ა პარამეტრი 0-ისგან უნდა განსხვავდებოდეს, მარტივად შეძლებთ ამ გზის დასრულებას. მოდით მე შემოგთავაზებთ მეორე ამოხსნას, თუ როგორ გვეხმარება პარაბოლის წარმოდგენა წვეროს საშუალებით ამა თუ იმ ამოცანების ამოხსნაში. F(x)-ი უდრის a გამრავლებული x minus x0-ის კვადრატს პლუს y0, აქ თუ ჩავსავთ x0-ის მაგივრად 2-ს და y0-ის მაგივრად 0-ს, მიიღება, რომ f(x)-ი უდრის a გამრავლებული x minus 2-ის კვადრატზე პლუს 0. შესაბამისად, აქ უკვე ჩვენ შევძელით, რომ უცნობები დავიყვანეთ ერთამდე. ერთი აუცნობიღა დაგვჭა საპონი. Თუ ამის დაწერას თქვენ მოახერხებდით გამოცდაზე, ერთ ქულას დაიმსახურებდით, რომელიც როგორც ხედავთ, საკმაოდ მარტივად გამოდის. მოდით გავაგრძელოთ ახლა ეს ამოცანა. გამოვიყენოთ ის ინფორმაცია, რომ ფუნქცია კვეთს y ღერც 0-3 წერტილში მისი გრაფიკი, ანუ თუ ჩავსვათ x-ის მაგივრად 0-ს, უნდა მივიღოთ f(x)-ის ამის ტოლი, ანუ 3 უდრის აჯერ 3 უდრის აჯერ 0-ს მინუს 2 კვადრატში. საიდანაც გამოდის, რომ a უდრის 3/4-ს. მაშასადამე ჩვენი ფუნქცია ყოფილა f(x)-ი უდრის 3/4-ი გამრავლებული x მინუს 2-ის კვადრატს. აქაც ამის დაწერას თუ მოახერხებდით, უკვე ორი ქულა გარანტირებულად გექნებოდათ. ბოლო მესამე ქულა კიდევ უფრო მარტივად მოიპოვება, უკვე უშუალოდ რომ გადავიდეთ იმის პოვნაზე, რასაც გვეკითხებიან, ფუნქციის მნიშვნელობა 5-ში, უბრალოდ უნდა ავიღოთ და x-ის მაგივრად ჩავსვათ 5. f 5 უდრის 3/4-ი გამრავლებული 5-ს მინუს 2-ის კვადრატზე, რაც არის 3-ჯერ 9, ანუ 3/4-ჯერ 9, ანუ 27/4. Ну, აქ უკვე სამკულას დაიმსახურებთ. Модит, გადავიდეთ კიდევ შემდეგ ერთ ამოცანას. ჭიანჭველა y უდრის x კვადრატ ფუნქციის გრაფიკზე გადაადგილდება, რომელ წერტილში უნდა გაჩერდეს იგი, რომ y უდრის 2x მინუს 3 ფუნქციის გრაფიკთან ყველაზე ახლოს იყოს. მოდით აქ მოვიქცეთ ასე. დროებით დავივიწყოთ ჭიანჭველა და დაკვირვება დავიწყოთ წრფიდან და დავაკვირდეთ წრფის გადმოსახედიდან, რომელი არის მასთან ყველაზე ახლოს წერტილი და მოვიქცეთ ასე. წრფე პარალელურად მიუახლოვოთ ჩვენს პარაბოლას და პირველად რომელ წერტილშიც შეეხება, ის იქნება პასუხი, საბოლოო საძებნი პასუხი. მაშასადამე ჩვენ გვაქვს y უდრის x კვადრატ პარაბოლა და გვაქვს y უდრის 2x პლუს b წრფივი ფუნქცია, სადაც ну 2 ავიღეთ, იმიტომ k ამ ახალი წრფისაც, რომ იგი პარალელურად მიუახლოვეთ პარაბოლას. Და ჩვენ გვინდა შევარჩიოთ ისეთი b პარამეტრი, რომ ეს წრფე ეხებოდეს მოცემულ კვადრატულ ფუნქციას. ეს ხერხდება ასე. კვადრატული ფუნქციისა და წრფივი ფუნქციის ფორმულების გატოლებით მიღებულ კვადრატულ განტოლებას თუ აქვს ორი ამონახსნი, მაშინ წრფე გადაკვეთს პარაბოლას ორ წერტილში. თუ მიღებულ განტოლებას აქვს ერთი ამონახსნი, მაშინ წრფე ეხება პარაბოლას ერთ წერტილში, ხოლო თუ მიღებულ განტოლებას არ აქვს ამონახსნი, მაშინ შესაბამისად წრფეს და პარაბოლას საერთო წერტილები არ აქვს. ჩვენ გვჭირდება მეორე შემთხვევა, ანუ რომ გქონდეთ ამათ ერთი საერთო წერტილი, შესაბამისად ამათი გატოლების ამ ფორმულების გატოლებით მიღებულ კვადრატულ განტოლებას, ანუ x კვადრატ მინუს 2x მინუს b უდრის 0-ს კვადრატულ განტოლებას უნდა გქონდეს ერთი ამონახსნი. ეს არის წრფის და პარაბოლის შეხების პირობა. ანუ დისკრიმინატი უნდა იყოს 0-ის ტოლი. დისკრიმინატი, რომელიც არის 4 პლუს 4b, იგი უნდა იყოს 0, ანუ გამოდის b უდრის მინუს 1-ს. და რჩება ბოლო ნაბიჯი. მოდით კიდევ ერთხელ გავიაზროთ, რომ გვაქვს უკვე y უდრის x კვადრატ პარაბოლა და გვაქვს y უდრის 2x მინუს 1 წრფე. უკვე ვიცით, რომ ეს წრფეები, ეს წრფე და პარაბოლა ერთმანეთს ეხებიან და მოდით რა წერტილში ეხებიან ეს გავიგოთ. ისე იგივენაირად გაუტოლოთ მათი ფორმულები ერთმანეთს, მიიღება x კვადრატ მინუს 2x პლუს 1 უდრის 0-ს
კვადრატული განტოლება, რომელსაც უკვე ვიცით, რომ ერთი ამონახსნი აქვს, ანუ მისი დისკრიმინანტი ნულის ტოლია, ანუ მიიღება x-ი უდრის 1-ს. გვრჩება ამ წერტილის მეორე კოორდინატი მოსაძებნი, იგი უკვე ამ ორიდან ნებისმიერ მათგანში ჩასმით მიიღება, ან შეგვიძლია აქაც ჩავსვათ x-ი უდრის 1 ან აქაც და მიიღება y-ი უდრის 1-ს. მაშასადამე მივიღეთ პასუხი, რომ ჭიანჭველა უნდა გაჩერდეს 1-1 წერტილში. მოდით გადავიდეთ დავალებაზე. დავალება ამჯერად არის 6 ცალი. პირველი 5 არის ისეთი, რომ აქ მოცემული ინფორმაცია დაგეხმარებათ ამათ ამოხსნაში. აი მაგალითად მეოთხეს რო შემხედოთ, არის წილადი და მის უდიდეს მნიშვნელობას გვეკითხებიან. წილადი, რომლის რიცხველიც 2-ა და გვთხოვენ, რომ იგი იყოს უდიდესიო, ესე იგი მნიშვნელი უნდა იყოს უმცირესი. ანუ დავედით იმ ამოცანაზე, რომ ვიპოვოთ x კვადრატ მინუს 2x პლუს 19, რომელი x-ისთვის იქნება უმცირესი და შესაბამისად ვიპოვოთ ამ x-ისათვის ფუნქციის მნიშვნელობა. მე მინდა ყურადღება განსაკუთრებით გაგამახვილებინოთ ბოლო მე-6 ამოცანაზე. იგი ჟღერს ასე: მართკუთხა საკოორდინატო სიბრტყეზე ააგეს y უდრის x კვადრატ პარაბოლა და შემდეგ ღერძები წაშალეს. ფარგლისა და სახაზავის საშუალებით აღადგინეთ ღერძები. ეს საკმაოდ რთული ამოცანაა. შეიძლება მოხდეს ისეც, რომ 5 წუთში ვერ ამოხსნათ, შეიძლება 5 დღეშიც ვერ ამოხსნათ, მაგრამ არის ისეთი ამოცანა, რომ დამერწმუნეთ, თუ იფიქრებთ ამ ამოცანაზე და შემდეგ კიდეც რომ ვერ ამოხსნათ, თუ მოისმენთ ამ ამოცანის ამოხსნას, ის ამოხსნა აღარასოდეს დაგავიწყდებათ. მადლობთ ყურადღებისათვის, წარმატებებს გისურვებთ, შევხვდებით მომდევნო გაკვეთილზე. ნახვამდის.